სასტუმრო. ხო, იმიტომ რომ ეხა კი დებატებია, მაგრამ ეხა თუ 2-3 წუთი მაინც არ უმეცა პოზიცია დააფიქსირო რა აზრი. კი ბატონო. ანუ აქ ეხა იცით რა არის პარალელებზე როდესაც არის საუბარი, უბრალოდ მართლა ცინიზმი არის, რომ მეც ეხა და თქვენც ნამდვილად არ გვსიამოვნებს ამ 9 წელზე და ორ ნაცებზე საუბარი, მაგრამ ეხა პარალელს რო ავლევენ, კაცო, კარგი პერიოდი იყო, კაცო, თავადი სააკაშვილის და მისი ხელისუფლება აღიარებს, რომ სწორედ აი იმის გამო ესიც აი შემდეგ მეტყვით რომ შემაწყვეტინეთ როდის გადაცემა არ მაქვს 9 წელზე ბატონ ნიკოლოზ რა დიდი ლაპარაკობენ შედარებას არა ვინ შეადარა? იმიტომ რომ გია ლაპარაკობდა იმის შესახებ, რომ აი იმ დროს რა კარგი პერიოდი იყო და როგორი პერიოდი დაიწყო, დავარჩა მიგებანა ერთი წამი დავარჩა, შეიძლება კარგი მიუღებელია, მაგრამ თუ დავამთავრე მეც უბრალოდ წარმინდა რომ თემიდან გადავიდე. მაი არ გადავდივარ თემიდან, ერთი წამი ხო შეიძლება დავამთავრო. აი ამდენი მასი უკვე დავამთავრებდიო საუბარს. ანუ აქ იმაზეა საუბარი, რომ შესაძაც ადამიანი ლაპარაკობს რომ აი რა კარგი პერიოდი იყო, ეს არის დამტვილად დაცინო საზოგადოებას, იმიტომ რომ სწორედ იმის გამო წავიდა ის ხელისუფლება, რომ რეპრესიული მანქანა იყო. რა არა დღევანდელობას დღევანდელობას რა მაია დავამთავრებ ხო შეიძლება რა დამასრულები და ორი წუთი სამზომი ჩარტი და ერთი წუთი არ მაქვს ბოლომდე დავამთავრე რა შეიძლება დღევანდელობას იმ ლოგიკით რომ შესაძაც ეხა ჩვენ ვლაპარაკობთ რომ მაგალითად ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა რომ იქ რაღაცას გული შეუწუხდა ვიღაცას გული კი არ შეუწუხდა მარტის უთხოვზე ერთი წუთი ბატონო კი ბატონო სისხლის გაჟონვა და დაიმარჯვა ერთი წუთი არა გული წავიდა სხვა რამეა და ძალიან გასაგებია და ცუდად გახდა და ძალიან ძიმე მდგომარეობაა და გასაგებია მაგრამ ამ ლოგიკით თქვენ თქვაზე ადამიანი გავიგე მაგრამ ამ ლოგიკით ჩვენ თუ მივჯელებთ ეხა რომ ვიღაცამ შეიძლება ამ ლოგიკით მაში რატომ ჯელობდით ხო ამას ვიცი მე კი არა მაში და აი თქვენი ლაპარაკი ჩემ აზრი არა დავასრულებინოთ და დასკვნით იყოს აი მე ვერ ხედავ ახლა აზრი არა აქვს მაში ლაპარაკი ია და ბავა გავჩერდები და მოგისმენ რა გასი მაში რომ მეუხტარიყო პროტესტისა და ეხლა იძახი თუ არა უშავ ეს ადამიანი ცუდად გახდა იმის გამო აი ის ადამიანი მარტივ სიტყვაზე რო არის აი ინფორმაცია ესეთი არის რომ ჩხრეკის დროს გახდა ცუდად არავის ფიზიკური და რაღაცა ზემოქმედება არ მოუხდენი ხო შიშის გამო ამ ლოგიკით ეხა ჩვენ თუ ვიმჯერებს ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა ცუდი შემთხვევაა მაგრამ ამ ლოგიკით ჩვენ ადამიანი არ უნდა დავიჭიროთ იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნო არის როდესაც გეუნებია დაკავებული ხარო შენ და არამია ციხეში არ უნდა გავშვათ უამრავი ადამიანი ციხეში ციხე არ არის კურორტი და რაღაცა სანატორიუმი როდესაც ადამიანი მიდის იქ და რაღაცა ძალიან განცხრომაში არის ხო ამ ლოგიკით ჩვენ არა არა მომისმინეთ ერთი წამით კაცო პოლიცია არ არის რაღაცა ისე არ უნდა ანუ ისე დავაკავოთ თუ ისე არა თქვენ ლოგიკას რომ მიყვეთ კაცი არ უნდა დავაკავოთ არ უნდა გავჩნიკოთ არ უნდა პოლიციამ არავითარი ღონიძიები არ გამართ არ მიმართოს და შემდგომ რაღაცა ცუდი რომ მოხდება იქვე პოლიცია დავადანაშაულოს თუ რაღაცა კონკრეტული შემთხვევა მოხდა როდესაც პოლიცია მიძალა და არაერთი ფაქტი მოხდა რომ პოლიციელები დაისაჯენ ამის გამო ამერ რომ შეუვარდები ერთი წლის ბავშვი რო ყავს ოჯახში და ახალგაზრდა ოპერატიული იმის გარეშე უბრალოდ იმის რომ ეს შემთხვევა მე 12000-ამდე აქვს მაიკო ხო შეიძლება დავამთავრო აიქო რა თამამთავრე თუ იქ იმ კონკრეტულ შემთხვევაში თუ იმ კონკრეტულ ეხა ვიცით რა თქვენ რას მეუბნებით იცი ორჯერ ორი ოთხი არის და კი ბატონო ოთხი თუ იქ მოხდა ძალადობა თუ იქ მოხდა ის რომ გადაამეტა პოლიციამ თავის უფლებამოსილებას რა თქმა უნდა ამაზე რა აზრი აქვს საერთოდ რაზე ვლაპარაკოთ მაგრამ ესეთი ლოგიკა რომ აი რაღაცა ჩვენ აი ეს ფაქტი რომ მოხდა ამის გამო ჩვენ პოლიცია მაგარ უნდა გაჩხდიკოს ვინმე ეხა პოლიცია მაგალითად იარაღს არაერთხელ გამოიყენეს ეხა საუბარი 91 წელს ხელისუფლება ჩამოაგდო იმან რა ქვია კიტოვანის გვარდიამ ხო? მაშინ ჯარი გავაუქმოთ საერთოდ, იმიტომ რომ ერთი ძიმე შემთხვევა გქონდა. თუ რამე ხდება ცუდი, ამაზე უნდა იყოს ადეკვატური ზომა, მაგრამ ეხა ჩვენ ისე თუ დავხატავთ სიტუაციას, რომ აქ ქვეყანაში არის ძალადობრივი გარემო, პოლიცია არის მოძალადი, არ არის ესე შემოკარგებო რა. ეხა როდესაც შეტარება ხდება, გაცილებით უფრო თავისუფლად დადიხარ ქუჩაში, რომ პოლიციელი არაფერს არ ჩაგიდებს, პოლიციელი რომ რეალურად არ იძალადებს შენზე, არ დაფრენს, არ დაფრენს. პოლიცია ერთი წამით თუ ვინმე თუ ვინმე ჩაუდეს გამართთან მე, აი თქვენ გინახიათ გია, გია, გია არა ხო არის ლაპარაკი 40000 ადამიანში რომ აქ ყიწვისის ანგელოზები არიქმებია რა თუ დამას ლაპარაკი ამერიკის შეერთებულ შტატებში არა ამერიკის შეერთებულ მაგრამ ჩვენ ასე ნუსვამ საკითხს ნუსვამ საკითხს ასე რომ რახან ერთი კონკრეტული შემთხვევა ერთი არ არის ბევრია უკვე ბევრი ესეთი რაღაც ადრე იყო როგორი ცივი სიტუაციაა უცუბიძის ქუჩაზე მაგალითად ეხლა ხართავდი მუსიკაში მანამდე იგივე ის კარგი დავასრულებ არა რა დავასრულო არაფერი მაგალითად ზის გადაკეთება ოდიში ბატონო ერთი წუთი რას ნიშნავს არაფერი მითქვამს დაასრულეს საუბრობ 27 წუთია ეხა დიდი დიდი წუთი ლაპარაკობ ზალიზალით რომ მათქმები არა ზალიზალით აბა ეხა რაღაცა ხო შეიძლება დაასრულო სულ განაბული უსმეთ ეს ხალხი როდესაც ლაპარაკობს
ლაპარაკობს და არავითარ საჭიროებს. როცა შეკითხვა მიჩნდება, კი ბატონო, მაგრამ დამამთავრებინეთ, ხო შეიძლება, მაიკო. და რა შეეხება? ჩვენ არ უნდა გქონდეს, მე მაღიზიანებს, როდესაც პოლიციური სახელმწიფო არის. აი სააკაშვილის ხელისუფლების დროს რომ პოლიციური სახელმწიფო იყო, იქ იგრძნობოდა რომ ფილმი არისო, კლიპი არისო, რაღაც ყველგან პოლიციელი იყო გაყვეხებული, კაც ეს იყო ამაზრდელი უკვე რა. და ყველაფერი პოლიციელი და კლიპები და ჩართავდი და ყველაფერი ის იყო. ეს ეხა ნამდვილად არ არის, მაგრამ ისიც არ შეიძლება. აბა არის საჭირო და იმის. მაგრამ იმის თქმა რომ რეალურად ჩვენ როდესაც მთლიან პოლიციას ლაფში ვცრი, ჩვენ როდესაც აი შევარდადის პოლიციაზე ლაპარაკობთ. მაშინაც იყო პატიოსანი ხალხი და მაშინაც იყო კრიმინალებთან მებრძოლი ადამიანები. მარტო უცხოთაში არის ეს არჩევი. არა, არც მაშინ, არც მაგას ვიზახი რომ 9 წელსაც კრიმინალზე დაარებდნენ. არა, ყველა უარგისი იყო 9 წელს მეტყვი კაცო, არც ვინმე კრიმინალზე დაარებდნენ, რაც კუბური სამყარო გადაასახა. მაგრამ სისტემა რომელსაც ხოგისმენ. ვერ შეეპასუხებოდით თქვენ ვერ. ია, უბრალოდ იცი რა, თქვენს მიერ აქ იმდენად შეურაცხყოფელი განცხადებები გაკეთა ის ძეგლი, რომელიც დადგა იქ. ის ძეგლი დადგა რეპრესირებული ადამიანების ძეგლი. დაგიდა თქვენი ტირიმე. კონკრეტული ადამიანების საკრები და ბარები, რომელიც ძალიან ფერო ამერიკას ლაპარაკობთ ამერიკის გოგებით, ამერიკის საფრთხის ტარგეტი და ფათემაზე არ გადავდივარ გინდა. ნუ გაღიზიანებს მაიკო. მე ეს ამერიკელებს აკელა გაღიზიანებს, მეორე ადამიანებს 9 წელზე ლაპარაკი. ერთი წამ. როდესაც ოპონენტები ლაპარაკობენ რომ 9 წელზე ლაპარაკობენ ძალზე ესეთი საამურად და ჩვენ როდესაც ვაპროტესტებთ ამას ნუ გვეუბნები რომ 9 წელზე ოპონენტები არა თუ ადამიანი ლაპარაკობს 9 წელი არა 9 წელზე არა თუ ადამიანი ლაპარაკობს 9 წელი იყო ედემიო და ჩვენ მაგას ლაპარაკობთ რომ არისო ედემი და პირიქით იყო დიქტატურა მაშინ უღაგვე პრეტენზიები რომ 9 ჩვენ არ შეგობა რომელი ზარჩევები და მაგრამ ერთი რამის თქმა შეიძლება პოლიცია პოლიციაში ჯერეგეთი პოლიცია აღარ მოქცეს დასკვნით სიტყვას კი ბატონო არა იმიტომ რომ უნდა შეჯამებისთვისაც მოგცეთ და ამის კონკრეტული ფაქტია შევეშო მანამდე ზვიაც მინდა მივცე სიტყვა რეკლამამდე